ინგა, გამარჯობა. გამარჯობა. შალვა, გამარჯობა. მოგესალმებით. ქეთი, გამარჯობა. Hello. აი რას ვაკეთებთ ჩვენ? და მე მოგიყვებით რა გავაკეთე და დღეს რას ვაკეთებთ. ჩვენ ახლა ვტესტავთ 25 წლის მოდელ Dashing-ს, რომელიც არის, მე არ ვიცი, გაოცებული ვარ. ესეთი კარგი ავტომობილი, 25 წლის მოდელი, ორ ავტომობილს ვტესტავთ, მეორე ავტომობილი მოგვყვება უკან და ინგა, შენ თქვი რომ მე სამსახურისთვის მოგვეცი ეს ავტომობილი, ხო? კი, ძალიან მომწონს. ეს გინდა სამსახურისთვის, კარგი. აი შეხედეთ, ეს არის ავტომობილი, ისა ჯეტური დაშინგი 25 წლის მოდელი. მოკლედ, მე არ ვიცი, აი რა რაბჩიტირე, ვისი რაბჩიტირე. აი წარმოიდგინე, რომ ეს არის გასაოცარი ავტომობილი. ჩვენ ამ ტესტის ავტომობილს ერთს მოგცემთ თქვენ, ერთს მივცემთ ქეთის. ეს არის ორივე სატესტო ავტომობილი, 25 წლის მოდელი. ჩვენი გადამღები ჯგუფი უკან მოდის მეორე ავტომობილი და ჩვენ ვაკეთებთ ჩვენს მინი ტელევიზიას, უკვე თითქმის გააკეთა იმან, რა ქვია, ქეთიმ და გუშინ ხუმრობდნენ. გუშინ ხუმრობდნენ, რომ თბილისში ზოგიერთ ტელევიზიას არც აქვს ზოგიერთ ტელევიზიას არც აქვს ის აპარატურა დღეს რაც ჩვენ გაგვაჩნია. ერთი სიტყვით, ახლა დავიწყოთ ავტომობილების ქება. აი შეხედე რა კარგად დადის. აი შეხედე რა კარგი ავტომობილია. ახლა რატო უნდა იყიდოს ადამიანმა 40,000 დოლარად რაღაც რაბჩიტირი და ტაილანდში აწყობილი თუ ტაივანში თუ სად არის აწყობილი ვერ გაიგებ. აი ვიღებთ, ტესტავთ ამ ავტომობილს. ჩვენ უკვე პროფესიონალები გავხდით, ქეთი უკვე პროფესიონალი გახდა. აი ჩინეთის ყველაზე დიდ ქარხანაში წარმოებული. სხვა ქარხანაში ნაწარმოები არ უნდა იყიდო, არც ვიცი ახლა როგორ არის, რუსეთში აწარმოებენ, როგორც ვიცი და ვიღაცეები შემოყავთ აქ და ხან ის ვართო იძახიან, ხან აქ და წელიწადში ორი მანქანა ვერ შემოყავთ. და ჩვენ რეალურად უკვე დღესაც შემოვიყვანოთ 25 წლის მოდელი. აი როგორ ტესტავთ. მაგარია კი. აი როგორ ტესტავთ ამ ავტომობილს. ახლა რა უნდა ქონდეს ავტომობილს? აი ჭერი მთლიანად იხსნება. პანორამული ლუქი. პანორამული ლუქი. ეს მენიუ. მენიუ არის ინგლისური და რუსული. ხმის აწევა, დაწევა, რამე თუ არის ყველაფერი აქვს. აი როგორ გრძნობ თავს? ოთხი ადამიანი ვზივართ და ჩვენ სამს მარტო ერთი შალვა უდრის, ხო? ინგა. ქეთი. ჩვენ სამს ერთი შალვა უდრის. ეს კარგი მანქანა არ იყოს, ვინ მოგცემს 10 წლიან გარანტიას? არავინ, ხო? და ამას მე კი არ ვიძლევი და ან შალვა ამის გარანტიას. ამის გარანტიას იძლევა ბატონო გელა, მეც მექნება გარანტია? შენ გექნება? სანამ იქნები, სულ გარანტია ექნება შენ ავტომობილს. ძალიან მაგარია. შალვა. დიახ. შენ დაკმაყოფილდი იმითი რაც ყავს. კი ბატონო. შენ ჯერ ადრეა შენთვის ესეთი, ეს გოგოებს უნდა ყავდეს. ეს არის გოგოებისთვის, არ ვიცი, აი პროსტო არ ვიცი რა. აი ეს სიჩქარე. აი შეხედეთ, აი შეხედეთ. ვისაც უნდა ელექტრომობილი. ელექტრომობილი დღეს საქართველოში მათე მოტორში უნდა შეიძინო. თუ შენ ელექტრომობილი გინდა, ჩვენ გვყავს დაახლოებით 7-8 სხვადასხვა სახეობის ელექტრომობილი. მათ შორის საუკეთესო BYD. მათ შორის საუკეთესო BYD, ხო? 600 კილომეტრს გადის. მეტი დღეს ელექტრომობილი არ არის საჭირო. აი ინგა, როგორია ახლა ეს ავტომობილი სად? ძალიან მომწონს. თან რო გავიგე მას შემდეგ რაც ეს უნდა გახდეს ჩემი ავტომობილი. აი წარმოიდგინე 25 წლის მოდელი, რომელიც გუშინ შემოვიდა უკვე და ეს ძველი პარტია ყველა გაიყიდა. აი ეს ავტომობილი კიდევ უფრო განსხვავებულია, უყურე, ხელის დასადები, წითელი ჩასადები, Porsche-ს მთლიანად ავტომობილი არის Porsche, წარმოიდგინე და ბატონო გელა, მოგეწონათ დაშინგი? აი მე არ ვიცი, აი მე 25 წლის მოდელი კიდევ უფრო გაუმჯობესებულია. ინგას შეეკითხე როგორია? ინგა როგორია? სასწაული, სრული რეკომენდაცია ჩემგან. ძალიან კომფორტულია და ძალიან კარგია. რბილია, ხო? ბატონო გელა, რა კარგი საათი გიკეთიათ? რაღაც დავაკვირდი, რაღაც ფერადია და ჭყეტელა და რაღაცა ძალიან ეს უკვე მაჩუქეს, ეს უკვე მაჩუქეს ლაკოსტას საათი უკვე ყველა ფერის მაქვს და ესეც ძალიან მაგარი ფერია. ლამაზია. მაგრამ ეს რა არის? ეს რა ბრენდია? ეს არის Paul Shark. Oh my god. მე 10 წლის უკან Paul Shark-ი მაგარი იყო. ეხლაც მაგარია? არა, Paul Shark-ი ახლაც მაგარია, რა თქმა უნდა, მაგრამ ფიქრობ ახლა აი Paul Shark-ი კარგი ბრენდია. ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდი, მაგრამ ხო იცი ახლა ყველაფერი ორიგინალი კარგია. აი მე პირადად ამ სიშორე გზაზე აი ამ ავტომობილით დამყოფი არ ვიყავი. საქართველოში. არა, არსად საქართველოში არ ვიყავი დამყოფი. ჩვენ დავტესტებთ თეორი, როგორც გახსოვს. თეორი კი, თეორი დავტესტეთ და არის სასწაული, მაგრამ ეს ავტომობილი თუ ესეთი იქნებოდა, მე არ ვიცი, 23000-ად მითხარი რა უნდა იყიდო. ღმერთო ჩემო. ა? ძალიან 23000-ად? კი, ძალიან კარგი. BMW-ს მფლობელი იძახის, რომ აჩქარება აქვს კარგიო, ყურადღება. თან მთავარი რა არის, იცი? კეთი. მთავარი არის, რომ თვითონ ამისი მომსახურეობა ჩვენთან ხდება. ხო. ორიგინალი სამუხრუჭე სისტემა, ზეთი, ყველაფერი გვაქვს ადგილზე. დაგჭირდებათ ხოლმე ზეთის გამოცვლა, იმიტომ რომ არ ბევრი ვიარეთ დღეს. დღეს მართლა კარგად დავტესტეთ რა. მაგარია. აი როგორია? დავტესტეთ, არის იდეალური, გზაზეც ძალიან კომფორტულია და რა ვიცი, მე როგორც აღვნიშნე, ვარ BMW-ს მძღოლი, რაზეც დღეიდან ვამბობ უარს, იმიტომ რომ ამ მანქანამ მოიგო ჩემი გული. მე არ ვიცი, 25 წლის მოდელი, აი კიდევ უფრო გაუმჯობესებიათ, ხო? აი სატესტო მანქანა ეს ამ გოგოებისაა ორივე ხვალ დილიდან. უბრალოდ თქვენია და ტესტის ავტომობილია, გაიგეთ? და მოდი ვიზუალურად იგივეა ეს ავტომობილები, უბრალოდ მოდი ვნახოთ როგორია ეს ავტომობილები შიგნით. ეს არის ახალი მოდელი. ეს არის ჩემი კურტკა. ნახეთ როგორია. ამას აი ეს უფრო გალამაზებული არის, იგივე არის, ვთქვათ, სიდენიები, აი შეხედეთ, ეს არის ევროპული ვარიანტი, 25 წლის მოდელი დავტესტეთ. დღეს ჩვენ ვიყავით ამ ავტომობილით გორში ჩავედით, ჩამოვედით, სატესტო ავტომობილი იქნება ეს ხვალიდან. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ფასები მინიმუმამდე მივიყვანოთ. მანქანა მაქვს, ნახეთ პროსტო. მანქანა ხვალიდან იქნება შენი. აუ რა მაგარი რული, რბილი და რაღაცა. მადლობა ძალიან დიდი მათე მოტორს, ხო ხედავთ, პროსტო აჟურში ვარ. ეს არის, აუ ეს საჭის ადგილი ძალიან ის არის კომფორტული. რისი მეშინია, იცი? ეს ქეთი ხვალიდან თავის ავტომობილიანად არ მომპაროს ვინმე, მისი მეშინია. ქეთი, ერთი შენთან ხელშეკრულება მაქვს დადებული სამწლიანი და სამი წელი ვერ გათხოვდები, ხო? მე შოკში ვარ. მოდი, ბოლო სიტყვა თქვი, როგორი იყო? სასწაული. დღეს დავტესტეთ მთელმა ჩვენმა გუნდმა ორი ავტომობილი, რომელიც იქნება უკვე ხვალიდან ორივე ტესტის, უკვე ჩამოვედით მცხეთაში, ეს არის მცხეთის განთქმული სალობიე. ახლა ჩვენ აქ დავაგემოვნებთ დღევანდელ დღეს აღვნიშნავთ და ეს დღე იქნება ჯეტურისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი 25 წლის ჯეტურის გაყიდვას დაიწყებს ქალბატონი ინგა.